ღიშოს კლინიკა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ახლა ამ ბლოკში დედებს მოგმართავთ განსაკუთრებით, ანუ ნანიკოს, სოფიკოს, შაის. აი თქვენ შილს რო გაძლიერებული წყურვილი კონდეს, რას მოიმოქმედებთ ამ დროს? დავალევინებ. აბა, გამოვიდა პასუხები. არ ვიცი რა ვიცი დავალევინებ. გააჩნია რა სიხშირით სვავს, რამდენ სვავს, მაგრამ ზაფხულში წყურია, ზაფხულში ცხელა და წყურია. მე პირადად რა საქშია. ეჩ მივიტანდი დიაბეტზე და წავიყვანდი ანუ ანალიზ გავაკეთე. რამდენი უნდა დავალევინებ ამა ოჯახური, სადაც ყოველს დიაბეტი აქვს და ამიტომ ვიცი რომ ხშირი წყურვილი შეიძლება პირდაპირ პროპორციულად კავშირში იყოს დიაბეტთან. არ შეიძლება ცნები. იცი რა მე მივცემდი წყალს, მაგრამ არ ვიცი ნორმა რამდენია ბავშვისთვის წყალი სიმართლე რო გითხრათ. თუმცა ეს ჩივილი ახ პირდაპირ რო გითხრათ, ჩემს პრაქტიკაში ძალიან ხშირია, რომ ბევრი ოჯახი ძალიან შეწუხებული მეუბნება, რომ თელი ღამე წყალს სვამს, განსაკუთრებით 20-მდე ასაკის ბავშვები. ეს ამე პათოლოგია ხო არ არის ექიმო და ძალიან ღელავენ და მე მეუბნები, რომ რასაკვირველია, ყურადღებით უნდა მოიპყრო თქვენ ამ თემატიკას, იგივე ადეკვატურობით არის თუ არა შარდვა ხო არ კავდება წყალი. თქვა ორგანიზმში ბავშვი ხო არ არის შეშუპებული ერთფერით, ან წონაში კლება ხო არ ყოფილა ბოლო პერიოდის განმავლობაში, მეუბნები რომ გააკეთეთ სტკერინგი. მარტო კლება? Ну, ბევრი ნიუანსებია და სწორედ ამისთვის როგორ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რა მოცულობებზეა ლაპარაკი და ეს ერთი სიმპტომი საკმარისია თუ არა ამისთვის. ანუ ეს მშობლებს ახლა ჩემნაირებს მარტო ბავშვ თუ წყურია ხშირად, არ უნდა მივიტანოთ პირდაპირ. ანუ უწერათ რეაგირება უნდა მოვახდინოთ. ენდოკრინოლოგთან თუ უბრალოდ რეაგირება და პედიატრთან და მე პედიატრი მიიღებს არ. ხო, ანუ წყურული არაფერი არ არის. ხო და გააჩნია ბავშვი რა ასაკშია კიდე. ყველაზე უფრო სერიოზული, სოფიო, ყველაზე უფრო სერიოზული დაავადება, რაც შეიძლება ამ დროს ჩვენ ასე ვთქვათ, გონებაში მოგვიდეს, ეს არის რასაკვირველია პირველი ტიპის შაქრიანი დიაბეტი, ანუ ბავშვთან საკესვის დამახასიათებელი დიაბეტი, თუმცა წყურვილი და ძლიერი შარდვა შეიძლება იყოს უშაქრო დიაბეტის დროს, ეს სხვადასხვა ნიუანსებია. სწორედ ამ თემებზე სასაუბროთ, ჩვენ დავაბადეთ სპეციალისტს. უნდა სტუმარი მოვიწვიოთ, იმიტომ რომ ბევრი შეკითხვები გვაქვს. აუცილებლად უნდა მოვიწვიოთ სტუმარი ბატონ ირაკლი ფაღავა, მობრძანდით ბავშთა ენდოკრინოლოგი, ციციშვილის სახელობის ახალი კლინიკის წარმომადგენელი, სამედიცინო კორპორაცია ევექსის წარმომადგენელი. მოგესალმებით, გამარჯობა. ბატონო ირაკლი, რომ გითხრათ, ანუ რამდენად გაიზარდა რეალურად მართლა ჩვენს ქვეყანაში დიაბეტი და დაფიქსირებული შემთხვევები ბავშვებში? არა, მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ სამწუხაროდ მთელ მსოფლიოში ალბათ გაორმაგდა. ბავშვებში თუ ზრდასრულებში? 18 წლამდე ასაკში. 18 წლამდე. 18 წლამდე ასაკში, ანუ ეს არის ჩვენი კანონმდებლობით ასე პედიატრიული ასაკი. დაახლოებით გავამართეთ. ირაკლი, რამე ახსნა არსებობს ამის თუ რატომ იმატა ამ ჰიპოთეზის დონეზე? ძალიან ბევრი დამტკიცებული არის. ეკოლოგია, კვების ეკოლოგია გავარესებული. ანუ როგორც ალერგია რო გაიზარდა და ბევრ თეორიებზე რო ვლაპარაკობთ. რას ჭამენ ჩვენი შვილები კონსერვანტებით? ეკოლოგია ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველთვის. თუ შეიძლება რაოდენობა რომ გითხრათ, ანუ სტატისტიკა ალბათ არსებობს, აწარმოებთ, რა ხდება დღეს ჩვენთან საქართველოში? დღეისათვის საქართველოში 18 წლამდე ასაკის დაახლოებით 750-760 ბავშვი და მოზარდია ამ დაავადებით. ბევრია ეს. საუბარი მაქვს აუტოიმუნურ შაქრიან დიაბეტზე. ანუ ყოველწლიურად დაახლოებით 100-110 ახალი შემთხვევა. ეს ბევრია თუ ნორმალურად? საკმაოდ ბევრია, თუმცა ზოგიერთ სხვა ქვეყანაში უფრო ხშირია. ფინეთი, სარდინია, გაცლებით უფრო ზოგიერთ კითხეთ მაღალია იქ სიხშირე. თუ ნებას დავთავთ, მე პატარა რაღაცას დავამატებდი, წყურვილის შეგრძნებაზე იყო საუბარი. მე უფრო ცოტა სხვანაირად შევცვლიდი. წყურვილი არ არის იმდენად სპეციფიური და იმდენად მნიშვნელოვანი, რომ წყურვილი შეიძლება სიმშრალე და შადვა. თუ ბევრ სვამს და უშოთ ზაფხულში, ცხელა ოფლიანობს, ეს დასაშვები მთავარი ბევს ასშავდავდეს. თუ ბევს შავდავს განსაკუთრებით ღამე, აი ამ შემთხვევაში არ არის გამორიცხული რომ ბავშვს აქვს შაქრიანი დიაბეტი, აუტოიმუნური, ინსულინ დამოკიდებული. დასაკვირველია შეიძლება იყოს ბანალური საშადაგზების ინფექცია, ნეიროგენული შადის ბუშტი და სხვა და სხვა, მაგრამ გამორიცხოთ ყველაზე ცუდი და უსიამოვნო ციститი. დასაკვირველია ადვილია, იაფია, გლუკომეტრი ძალიან ბევრ ოჯახშია, არ არის საჭირო სამედიცინო დაწესებულებისათვის მიმართვაც კი. აჰა, პირველადი მაინც არის შადვა, ანუ კვეცითოქასა. სიმპტომებს მოდი მივყვეთ ახლა. მოდი მე კი მაყურებლისთვის ჩამოვწერ დაფაზე რომ ყველამ კარგად შეაფასოს ბავშვის კომარება. ეს იყოს მანიფესტირება. ხო, მერე დაუბრუნდეთ იმ სიმპტომებს. აი ჩამოვწერო. კლასიკური ტრიადაა: ბევრს შადავს, ბევრს სვამს, წონაში იკლებს. დიახ. ბევრს შარდავში რას გულისხმობთ? ღამე თუ დღეა, რამდენჯერ ხშირად თუ ბევრს? შობელი როგორც წესი ერთი შობელიც ამ მინახავს რომ მოსულიყო და ეთქოს რომ ამდენ ლიტრას. არა, უბრალოდ ამბობენ ბევს ხშირად ღამე დგება რამდენი მეჯერ. თუ ჩვილია და პამპესით არის, ერთი პამპესი არ ყოფნის. მოდი ახლა ჩემ შულს უნდა შევყვე ტუალეტში და როგორ უნდა გავზომო? ღამე დღეში ეს სამჯერ თუ შეყვები უკვე რეაგირება მოახდინე. ანუ რაოდენობას როგორ განსაზღვრავ შარდის? სიხშირე, სიხშირე. უფრო მარტივია ყოფაში სიხშირით მიმსჯელო. ღამე ერთხელ რომ წამოდგეს და მოშადოს და ამასაკეთებს წლების განმავლობაში, ეგ არის პრობლემა და ნორმის ვარიანტია, მაგრამ უცებ ერთხელ ან 10-ხელ დგებოდე და უცებ სამჯერ 4-ჯერ 6-ჯერ დგება. ეს უკვე სიხშირეა. რაღაცა ცვლილება არის. ანუ სამჯერ 4-ჯერ თუ შედის ბავშვი. 4-ჯერ, უკვე 4-ჯერ თუ შედის
და ადრე არ შედიოდა ორჯერ, უკვე ღირს რომ შეკრები გავზამოთ. ორჯერ და თუმცა დაძინებამდე ხა 2 კილო საზამთრო არ უნდა კონდეს მერტმა. ეხა ძალიან ბევრი მშობელი შეშფოთდება. იმიტომ რომ ალბათ მათი ბავშვები შარდავენ. სისხლის ანალიზი საერთოს ალბათ უკეთებს ბევრი მშობელი ჩანს საერთოში სპეციფიური გამოკვლევა ჩანს საქართველოს გლუკოზის სისხლში ცალკე კვლევა საკმაოდ იაფად ღირებული კვლევაა საერთო ანალიზი არ ჩანს უნდა გაკეთდეს ცალკე დასაკვირვებლად ცალკე მაგრამ გლუკომეტრით როგორ გითხრათ ჩაქრიანი დიაბეტის გაძლიერება და წონის კვლევა ესა ტრიადა წყვილის სტადია წყვილის გაძლიერება და წონაში კვლევა ჩაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 ინსულინ დამოუკიდებელი რომელიც ადრე უპირატესად ასაკში შესულ უმოძრაო და ხშირად ჭარბმიან ადამიანებს ემართებოდათ, ძალიან ხშირი დაავადება მოზრდილთა მოსახლეობის 5-10% მაინც აქვს. აქედან გამომდინარე გლუკომეტრი ოჯახში, ყოველ მეორე ოჯახში არის, მე შემინიშნავ ზოგადად. შეგვიძლია ბინის პირობებში გაუზომოთ შაქარი, თავრე ნემსის გამოსვლა არ დაგვაქვს. ჩამამდე თუ ჭამის შემდეგ. უზმოზე, დილით უზმოზე. ყოველზე თუმცა სადარი ნორმა მაშინ ირაკნება, მაგრამ დავწეროთ რაღაც დაფაგავოთ. უზმოზე 100-მდე. მილიგრამ დეცილიტრებში თუ ზომავ, თუ გლუკომეტრი დაგრადუირებულია მილიგრამ დეცილიტრებში, დილით უზმოზე 60-დან 100-მდე დაახლოებით. ეს არის ნორმა. ქვედა და ზედა სხვა არის. 60-დან 100-მდე. 100-მდე. მეტია უკვე მიმართოს ეთიკს. და გააჩნია რამდენად მეტია. როგორც წესი ახლა 105-დან 7 დიდარებს ამნიშნავს, მაგრამ ახლა 200-ია და 300-ია. თუმცა დასაკვირად დილით უზმოზე კი ვამბობ, მაგრამ მქონია ახლა შემთხვევები და მყოლია პაციენტები, როდესაც აშკარა სიმპტომატიკა და უთქვამთ და აი მოდი მომდევნო დღემდე დაველოდოთ დილით უზმოზე. არა, თუ აშკარა სიმპტომები ნუღადველოდებით ნებისმიერ დროს გაუზომოთ, მაშინ საჩქაროთ რომ კიდევ რა შეიძლება იყოს სიმპტომი თუ ამით ამწონაში კლება და კი ბატონო ყველაფერი გიწერეთ საწყობის არის მაგრამ მაგალითად კიდევ სიმპტომები გამიგია მხედველობის დაქვეითება ქცევითი ცვლილებები მუცლის ტკივილი თავის ტკივილი ეს არის სიმპტომები თუ არა არის ნამდვილად მაგა ეს არის არასპეციფიური სიმპტომები რომელიც ზოგ შეიძლება კონდეს ზოგ შეიძლება არ კონდეს მაგრამ შეიძლება შეიძლება დასაკვირვებლად მაგრამ ხოლმე ამით ნუ ვიმსჯელებთ და ახლა შობოსა ძალიან დავაშინებ დიაბეტი ვერ იქნება ამასთან ერთად დაავადება ირაკლი მოდი ახლა შევეხოთ ჩვენ შევეხოთ თუ შეიძლება თვითონ ზებს და რისკ ფაქტორებს. აი რა უწყობს ხელს პირველი ტიპის შაქრიანი დიაბეტის განვითარებას, იმიტომ რომ ბევრს გონია რომ ეს არის გენეტიკური დაავადება, მაშინ როდესაც SSC არ დასტურდება და რა არის ხელშემწყობი მიზეზები? ეს არის სტრესი, ვირუსები, D ვიტამინი. აი ამ თემებზე ვისაუბროთ, მოდი კიდევ უფრო სიღრმისეულად. რა დროს ემართება ბავშვს? რაღაცას დავადოთ ხელი, ესე არა. არ არის. კი, ბევრი ფაქტორია, ვირუსული ინფექციები, ლიტერატურით საკუთრებით გამოსწრება, ნებისმიერი ვირუსული ჩუტყვავილას ახსახელებ ყველაზე ხშირად. ყმაყურას ვირუსას ახსახელებ. ყმაყურა, რომელიც ვირუსების ოჯახი, ენტეროვირუსების ოჯახი, დაახლოებით გადატანიდან 2-4 კვირაში ეწყებათ ხოლმე აი ეს კლინიკური ნიშნები. ბუნებრივი ყובה და საკუთრივი ანუ ხელოვნური მაინც საკვები ანუ მეგულისო ფორმულები ბავშვების გასა და მაინც ითვლება ერთ-ერთ რისკ ფაქტორად ანუ ბუნებრივი ყובה დედის ძეზე უკეთესია არაფერი ადამიანი ნამდვილად სხვადასხვა მაგრამ ზუსტად რომ რაღაცას ხელი დავადოთ ვერ ხერხდება გენეტიკური წინასწარ განწყობა არის თუმცა ვეთანხმები ჩემს კოლეგას და მეგობას არის მცირედი ანუ ასევე ვეუბნები მშობოს თუ თქვენ ერთ შვილს აქვს ეს დაავადება გააჩნია და ასაკში დაეწყო 5-10 შანსია იმის ალბათობა რომ ექნება ან მიშთაომავლობას თითოეულ შვილს ან დედმამიშვილს. ანუ პარაცი არ არის რომ დედას და მამას აქვს შვილსაც აუცილებლად. არა, არა, ნამდვილად არ არის. ტიპის დიაბეტის დროს ერეკი. ი გაცლებთ უფრო მაგარი 40 შანსამდე. იქ გენეტიკური წინასწარ განწყობა უფრო დიდია, ეს არის ტყუპებში კვლევები, ეს ტყუპს თუ აქვს მეორეს ეს. ერთი კითხვა მაქვს როგორც მშობელს ხშირად შობლები ადანაშაულებენ თავის თავს რომ აი ძალიან ბევრი ტკბილი მივეცი რაღაც ასაკში, ბევრი შოკოლადი, ბევრი კაფეტი, ბები აჭმევს. შეიძლება თუ არა იყოს აი ეს ტკბილეული შემდგომში დიაბეტის გამომწვევი მიზეზი და ჩემი ბრალი როგორ ნიშნავს რომ უკვე აქვს თუ ეს კიდე სხვა რამეა. თუ უკვე აქვს კვებას დიაბეტისთვის ცალკე საკითხია. და შეიძლება როგორც გამომწვევ ფაქტორს. დიახ. ჩვენ საუბარი გვაქვს აუტოიმუნურ შაქრიან დიაბეტზე ტიპ 1-ზე ამ შემთხვევაში. ტიპ 1, ჯერ მხოლოდ ამაზე ვსაუბრობ. საკამათოა. ტალღებით არის, მოდასავით არის, ზოგჯერ გამოჩნდება უპირატესად კლევები, რომ მაინც არასასურველია, ზოგჯერ მაინც არა. თუმცა დასაკვირვებლად ნებისმიერ შემთხვევაში ჯობია ვერ იდოთ ჩემი მოსაზრებაა, პირადი რომელსაც მაინც ბევრი მკვლევარი იზიარებს, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი კბილების კარიესი, გასუქების რისკი და შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის რისკი, ინსულინ დამოუკიდებელი კბილები არიან ბავშვები, ვინც ბევრი შაქრიანი კბილები არ არის. კონსერვანტია იმ შაქრიან პროდუქტებში და მე რაც თავარია, თუ კი დაუშვოთ, არის შაქრიანი დიაბეტი აუტოიმუნური, ინსულინ დამოუკიდებელი შაქრიანი დიაბეტის პრეკლინიკური სტადია, ანუ ჯერ კიდევ კლინიკურ გამოვლინებამდე, ჩვენ დავაჩქარებთ შაქრიანი დიაბეტის დადგომას თუ ამეთან ბევრ რაფინირებულ ნახშირწყალს მიცემთ, ანუ ადვილად შეწყვეტს. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, ჩემს გარშემო არიან ესეთი ადამიანები, ვისაც ბავშვობაში რაღაც კონკრეტ 7-8 წლის ასაკში ჰქონდა ძალიან მაღალი მაჩვენებელი გლუკომეტრით. ისინი წაიყვანეს სამკვეთ და საბოლოოდ
თავისით წავიდა დიაბეტი. Ის დღეს ცხოვრობს როგორც ჩვეულებრივი ჯანმრთელი ადამიანი. Ამ დროს რა ხდება ორგანიზმში? დიაბეტის განმარტებაში წერია ქრონიკულად მაღალი შაქარი. დიახ. ქრონიკულად იგულისხმება რამდენიმე დღის განმავლობაში. ერთჯერადად შედარებით მაღალი თუ დაუშვა ჯვარწერია ყველა პატარას. თუ ბავშვი წევს რეანიმაციაში და აქვს ფილტვების ანთება, მას რომ კონდეს გადამავალი ერთი ორი დღე ცოტათი მაღალი შაქარი 200-250 ეს ამნიშნავს დიაბეტს. Მაგრამ თუ სომატური, ანუ სხეულის კეთილდღეობის ფონზე, არაფერი უბრალოდ აი მოწმენდილ ცაზე, უბრალოდ ბავშვი კარგად არის ფიზიკურად ყოველ უცებ აი ეს ყველაფერი და ჩამოწერილი გოქს, აი და ეს გრძელდება რამდენიმე დღის განმავლობაში და როგორც წესი გრძელდება და ცოტა დაგვიანებით მოყავთ ბავშვების სამწუხაროდ მშობლებს, ამ შემთხვევაში უკვე არის ქრონიკული დიაბეტი, რომელიც სამწუხაროდ ვერსად ვერ წავა. Და ეს არის მაინც ალბათ უნდა ითქვას მითები. Ну хоть это хотя бы შემის მოხდით ამ გამოთქმისათვის წალწაღებული ხავს ეკიდებოდა. Ну ეკიდებოდა. Майнц ახლა შოვველი გასაგებია ახლა ყველაფერს იმას. Ძალიან უცნაური რაღაც შეკითხვებია, რომ არიქა ბაობაბიო თავის დროზე ძალიან მოდაში იყო. სამი შავი კუდღლის სისხლი რომ დავალევინოთ არიქა ინსულინი აბა. პაციენტი შოვველი ნანიკო რას მოვიდა და მეუბნება ჩვენ სტუმრად მივედითო ოჯახშიო ბავშვს აქვს პირველი ტიპის დიაბეტი და ის იკეთებს ინსულინზია ყოველდღიურად და ოჯახში დახვდა ზაღლე და იმ საღამო ძალიან მოემატაო და მოვიდა ჩემთან კითხვით რომ ზაღლის ალერგიით ხარ შეიძლება იყოს, ანუ ყველაფერს ეძებს მშობელი, ხო? მე ვთქვი, არ ვიცი, ამას კიდევ ერთხელ დავაზუსტებ ამ საკითხებს, მე არ ვიყავი მზად ამაზე პასუხი გამეცა და ირაკლი ხომ და გადავიდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ თავარ ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემაზე, თვითონ ამ დაავადების მართვაზე და მკურნალობაზე. აი კორპორაცია EVX-ი ბავშვებთან მიმართებაში, ან კორპორაცია EVX-ის კლინიკასა და თქვენ მოღვაწეობთ და ეს კორპორაცია საერთოდ თავაზობს თუ არა რაიმე განსხვავებულს და რა შესაძლებლობებია ზოგადად რომ ახალი მეთოდოლოგიით კურნალობა. მოდით როგორ გითხრათ, მკურნალობაში დღესდღეობით, ახლა 21 საუკუნე შესადარი მარტო პაციენტისა და ექიმის ურთიერთქმედება. ოპტიმალური რო იყოს მკურნალობა, ამისათვის საჭიროა სისტემა რო იყოს. სისტემა გულისხმობს სანიტარს, რომელიც წმინდავს და დაუშვებს სისუფთავეზე და ჰიგიენაზე ზრუნავს. ეს არის კვალიფიცირებული ექთანი, რომელიც შაქას უღებს და დრულად ერევა. ეს არის ექიმი ლაბორანტი, ეს არის რეანიმაცია, რომელიც გვერდში გვიდგეს და შესანიშნავი რეანიმაცია გვაქვს. ნამდვილად დიდი მოკითხვა ჩვენ კოლეგებს და ყველა მედიცინის დარგს ეხება ეს ირაკლი. ეს გასაკუთრებული არის ხის დონე. აქაც ჩვენთან განსაკუთრებით, იმიტომ არის რაღაც სხვა სიტუაცია ქილოგებს ასაკობრივად განსაკუთრებით ჭირდებათ გუნდური მიდგომა. დაუშვათ თერაპეს ჩვენ გვჭირდება გუნდური მიდგომა, იმიტომ მაინც შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1 საჭიროებს დასაწყისში მაინც სამტოფოში დაწვენას. ეგრეთ წოდებულ სტაციონარულ მკურნალობას. გააჩნია ჩვეულებრივი სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა მიდგომაა, მაგრამ ზოგან 3-4 დღით, ჩვენთან ალბათ 7-12 დღით, მაგრამ შემიძლია ითქვას, რომ მითხვა, რომ პრინციპში სიამაყით, რომ ჩვენ ეს სისტემა აწყობილი გვაქვს, გუნდიც ყავს და ასე ვთქვათ, კარგი, ნუ ახლა თავის თავს ხავსებთ ახლა ჩვენ კოლეგებს შევაქებ, კიბა დიდი მადლობა ექიმების კოლექტივსაც და დანარჩენი მედპერსონალის კოლექტივს, მაგრამ ჯამში აწყობილი გვაქვს. კონვეიერი ცოტა ცუდი სიტყვაა, მაგრამ ახლა წელიწადში ყოველწლიურად როდესაც 80-100 პაციენტს გაატარებ, ერთი და ეგვე დაავადებით, უკვე გაწაფული ხარ. გამოდეს თავის უფოდ მიდის და რა არის ეს კურნალობა ირაკლი ინსულინი ინსულინი სამწუხაროდ ინსულინის შეყვანა სხვა გზა სამწუხაროდ დღემდე არ არის ღმერთ მაქნას რომ ამე გამოჩდეს მაგრამ ყოფილი შემთხვევები და მშობლებს უარიც კი უთქვამთ კურნალობაზე სამწუხაროდ ხდება ეს რა ეცოდება ბავშვი ხდება იმით რომ შეიძლება გონსმოვლენ ან და კეტოაციდოზური კომის თვითონ ბავშვმა რამდენად აუცილებელია იცოდეს თქვათ ან რასაკიდან არის ასურული რომ იცოდეს თვითონ ინსულინის ხო აი რასაკიდან ასწავლი რომ თქვათ თქვენ თვითონ გაიკეთე ტექნიკურად შაქრის გაზომვა გლუკომეტრით თითიდან უკვე 5-6 წლის ბავშვი აკეთებს ისევე როგორც ნემსის გაკეთებას იმიტომ ნემსი ახლა ისე ქვია ნემსი თუ რეალურად ეს არის შპრიც კალმისტარი ეგეწოდება ინსულინის შპრიც კალმისტარი, რომელიც არის სქელი ფლომასტერივით, იქვე მიხრახნილი აქვს ნემსი, ტექნიკურად ძალიან ადვილია. იქ პრობლემა არის დოზის შერჩევა. სწორად შერჩევა. იმიტომ განსხვავებით დაუშვეთ იგივე ანტიბიოტიკო თერაპიისაგან, იქ არ არის ფიქსირო დილას აღმოს თითოაბი. ცოტა მაღალია შაქარი, ან მეც შეჭამს, მეტის ჭამას აღმოს და მეტი. ანუ რამდენიმეჯერ სჭირდება ბავშვი კონტაქტში და შემდეგ დოზის. ბავშვი აი ვიდეოზე ხედავს ახლა მაყურებელები. მოზარდს განაში ბავშვი თვითონ როგორ ეძებს იმ ადგილს, სადაც უნდა გაიკეთოს ინსულინი. აი გაიკეთებს. ისე ერთი ასაკულია ჩვენ მივემხრობით აუცილებელ ბავშვები ადრეული ასაკიდან გაითავისონ და ჩვეულებრივი სოციალიზაცია სრული საბავშვო ბავშვში დადიან სკოლაში დადიან ჩვენ უმაღლეს სამთავრებენ და ძალიან მოსახერხებელია სატარებლად. ძალიან მოკლე კითხვა მაქვს. დღეში რამდენიმეჯერ გლუკომეტრით რო გავიზარდე
ჯერზე ექიმსურე კავრო დოზა შეცვალო? სანასტაციონალში ბუნებრივია ჯერზე თვითონ ექიმი არის, მაგრამ საღამოთი ვეკავენ ბუნებრივია. მაგრამ დამეთანხმებით რომ აი ხა ჩვენ კი ვხედავთ ამ კაც ბავშვი თვითონ იკეთებს, რა ბავშვი მაინც ბავშვია. ყვების რეჟიმის შერჩევა ძალიან რთულია ბავშვის და ყვება მთავარია ამ დაავადების დროს და განსაზღვრელი ძალიან ბევრი აკრძალვებია. ცოტა რთულია ბავშვს დაუშალო ეს ჭამოს ბავშვია. განსაკუთრებით ტკბილეული რომელიც ძალიან უყვართ ბავშვებს და რომელიც ჩემ წინ არის ძალიან დიდი სპექტრით წარმოდგენილი ძალიან დიდი ბოდიში 2 წუთს აგართმევთ. ჩემთვის რამდენადაც ცნობილია მედიცინა შედარებით უფრო ლოიალური გახდა ბავშვების ტკბილეულისადმი სიყვარულის მიმართ. მე მაინტერესებს უბრალოდ აი ამ წარმოდგენილი პროდუქტიდან რომელი შეიძლება დავტოვოთ დავუშვათ ბავშვის რაციონში და რომელი გამოვრიცხოთ. მე მაქვს კანფეტები, ლეღვი, მურაბა, ჯემი, დონატები, რომელიც ძალიან უყვართ ბავშვებს, ნამსხვრევი, ფუნთუშა, შოკოლადი, რა ვქნა? რომელი წავიღო? წითელი დაფისკენ და ეს იყო ტრადიციულად მიჩნეული, ეს მე ესა ეს ტრადიციულად მიჩნეული აკრძალვებია პრინციპში, მაგრამ დიახ, ეკლესია, ეხა ეს რჩება. Tu შეუძლია ინსულინის ერთეული გაზარდოს და ტკბილი შეჭამოს. დღისათვის განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში იმდენადაა და უფრო ლიბერალური მიდგომა არის. ანუ ბევრი სუფლებას აძლევენ იმ პირობით, იმ მათ შორის ტკბილეულის ჭამის თვალსაზრისითაც, იმ პირობით რომ დაფადავს ინსულინით. რეალურად სიმართლე მიგითხრათ, მაინც ყოველი შემთხვევა ინსულინის მიღებისა, მაინც რისკია რომ ვერ შევფარდეთ სწორედ ინსულინის დოზას. ამიტომ ალბათ რაღაც ოქროს გეზის შერჩევა იქნებოდა სასურველი. ეს დოზებზე არის საუბარი? აი სამწვარი შეიძლება ჭამოს ბავშვმა. თუ დიაბეტი აქვს და ინსულინზე აქვს, ნამთვის ერთი დაჭერი შეიძლება რომ იიღოს პაციენტმა. გააჩნია ნამსხვრევს და გააჩნია ნამდვილ სწორად გაიგებს. აი რა გააჩნია კრემიანია თუ არა? მე შეიძლება სავარაუდო. რაც უფრო სწრაფი, სწრაფნახშიწლებს შეიძლება სწრაფად შეწოვაც, მით უადესია და მით უფრო მეტად უნდა ვერიდოთ. მაგრამ თუ პაციენტი და მისი მეუღლე, მშობელი კარგად ფლობენ ინსულინოთერაპიას, ბევრი რამე არის დასაშვები. თუმცა დასაკვირველია ყოველი გადახრა კაცრი დიეტისაგან არის რისკი რომ შაქარი ან დაუვადდება ან მოემატება. ამიტომ ფსიქოლოგიური სტრესისაგან რომ ბავშვი დავიცვათ, დრო და დრო საკმაოდ იშვიათად ნებას ვთავთ. მაგრამ ყოველდღიური ხასიათი რომ ქონდეს ამ ყველაფერს, რაც თქვენ იგიგეთ მაგიდაზე, ყველაფერი გასაგებია, რომ ფუნთუშა კი ბატონო, ეს არის უბრალოდ უმაღლესი ხარისხის ხორბლის ფქვილი პლუს შაქარი. პლუს შაქარი, რომელსაც ასევე ხაჭო აქვს და ხაჭო მარგებელია ბავშვის, ამიტომ არა, მარგებელი, ყველაფერი მარგებელია გარკვეულად დაოდენობით. კანფეტი მე ხა ბავშვივით ესე ხარბად მოვიტანე და რამდენი ცალი კანფეტი დავუშვათ თუ შეიძლება? კანფეტი ჯერეთი მოდით შევეხოთ დამატყობლების თემას. დიახ, ასევეს დამატყობლები, ასევეს როგორც კალორიული, ასევე არაკალორიული დამატყობელი. ტკბილს ხდის, უფრო ტკბილია პროდუქტი, მაგრამ აუწევს ან არაუწევს შაქარს, ან შეიძლება უფრო ნელა აუწევს. თუ გლუტამატისგან არის, ანუ არა გლუკოზური და არა ფრუქტოზური შემცველობის არის, ის არ უნდა ემოქმედებდეს, ხო წესით ერაკი? დაუშვათ მალტიტოლი თუ არის, მალტიტოლი კალორიულია, აუწევს, ამიტომ ბადამ სხვა ფირმები, რამდენიმე ფირმა ჩვენს ბაზარზე წარმოდგენილია დიაბეტური შოკოლადი, დასაშვებია იმის მიცემა უნდა დათვლით და ანგარიშოთ. და ხილი როგორ გავაკონტროლოთ? ხილი შეიძლება ხილი იგივენაირად, ხილი ნაირნაირია, ყურძენი ერთია და ვაშლი სხვა არის. აი ყურძენი სად გაუშო იქით თუ აქეთ? ყურძენს ვერიდოთ მაქსიმალურად და გლუკოზაა და პირდაპირ გადადის რაფინირებულ ცეცხლში. და სარე შოკოლადი. ლეღვით საკმაოდ ტკბილია. შოკოლადი გააჩნია და შოკოლადია მწარე. სარე შოკოლადი. რითი არის? მალტიტოლით არის ეს, რომელსაც ხას უსვნ დიაბეტური შოკოლადი და დასაშვებია თუ სხვანაირი. ძალიან ცოტა დრო დაგჭირდა. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა და ირაკლებს ბოლოს ამაში სხვა რა გაქვს რეკომენდაცია კიდევ ერთხელ მშობლებისთვის და ოჯახებისთვის? რეკომენდაცია უბრალოდ ყოველდღებით ვიყოთ, ისედაც უნდა ვიყოთ ყოველდღებით, უბრალოდ ბავშვის სიყვარული თუ არიქა ოღონდაც ინსულინი არა, ნუ დავაგვიანე. ცოტა ინექციებს ვერ იმეტებენ. ნუ მივიყვანთ ბავშვს რეანიმაციამდე. დიახ. ჯობია დროულად ვუმოდეთ, რაც უფრო ადრე და დროულად დაუწყოთ ინსულინის მკურნალობას, მით უკეთესი შედეგი გვექნება, რა თქმა უნდა. მადლობა, მე მგონი საინტერესო რეკომენდაციები მივიღეთ. სულ რამდენიმე წუთით რეკლამაზე გავალთ. შემდეგ ბლოგში ჩვენი ბიძინა ექიმი მაყურებლის კითხვას გასცემს პასუხს. დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით კითხვა, რომელიც ჩვენს Facebook-ის გვერდზე მივიღეთ.